უნდა მოუვაროთ ჩვენ კულტურას და ჩვენ მიწა-წყალს. უნდა გვახსოვდეს და ყველაფერი უნდა გავაგაზოთ იმისთვის, რომ 64 გვაჩუქა ღმერთმა. 64. უკვე 64-ში ვართ. რომ არ ვაფუჭებდეთ ამ 64-ს. Ну, ახლა ყველა ამბობს, აქ სხვაგან ცხოვრება არ შემიძლია, აქ ცხოვრება ეს. ყველგან ჰქონდა წინანადებები, საოცარი წინანადებები და არ დავრჩი და წამოვედი იმისთვის, რომ ჯდარიყავი და არაფერი არ მეკეთები. Майнц მიყვარს ერთ ქვეყანა და არავინ არ შემაჯავრებს, იმიტომ რომ შემთხვევითი ხალხია, რომლებიც დაუშვათ მიკეტავენ გარებს და არმაზდებენ საშუალებას, რომ გავცე. Თანაც არაზოს არაფერს არ თხოვ, უმწიკლოდ ვაკეთებ ყველაფერს. მიყვარ ჩემი ქვეყანა, მინდა გამაკეთებინეთ ხალხმო, უამრავი რაღაცა მაგ და ბავშვებს მინდა მიუძღვნა ეს ყველაფერი.